ევროკავშირის ახალი საგრანტო პროგრამა დევნილი მოსახლეობისათვის, ვინ და რომელი კატეგორია მიიღებს მონაწილეობას აღნიშნულ პროგრამაში და რა რაოდენობის თანხით დაფინანსდება დევნილთა ბიზნეს იდეები. მეშვიდე საჯარო სკოლა სტუმრად პარლამენტში რამდენად ნაყოფიერად გაატარეს დღეს წარჩინებულმა მოსწავლეებმა საკანონმდებლო ორგანოში და რა რჩევები მიიღეს მათ დეპუტატისგან. ცლად ჩვენ სიუჟეტში. 18 წელი ფერომეთთან ერთად ექიმ კარდიოლოგ გულო ჩუბინიძის პორტრეტი ნახეთ სპექტრში. ევროკავშირი დევნილი მოსახლეობის ბიზნეს იდეებს დააფინანსებს. საგრანტო პროგრამის ფარგლებში შესაძლებელია თანხის მოძიება სასოფლო-სამეურნეო საქმიანობისთვის. ასევე შესაძლებელია სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეძენა. გრანტის მოცულობა 2500 ლარში ადგენს. გეგმის თანახმად კი გათვლილია მინიმუმ 700 ბენეფიციარის დაფინანსება. გრანტები შემდეგ სამიზნე კატეგორიებზე გაიცემა: მარტოხელა მშობლები, რომლებიც არასრულწლოვან შვილებს ზრდიან, შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირები ან მათი ოჯახის წევრები, 25 წლის ან ნაკლები ასაკის ახალგაზრდები, რომლებიც დამოუკიდებლად მართავენ ოჯახს და დამოუკიდებლად უვლიან არასრულწლოვან დედმამიშვილებს, ხანდაზმული პირები, რომლებიც არასრულწლოვან ობოლ შვილებზე ზრუნავენ. დევნილთა საარსებო წყაროების სააგენტო უკვე რამდენიმე თვეა ახორციელებს ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროექტს, რომელიც ითვალისწინებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მარტოხელა მშობლების, ასევე ობოლი ბავშვების დახმარებას. ანუ იმ ოჯახებში, როდესაც ეს ბენეფიციარები არიან, ამ ოჯახებისთვის გამოყოფილი არის 2500 ლარი და ყველა იმ ადამიანს, ვისაც უნდა რომ პროექტში ჩაერთოს, უნდა გააკეთოს განაცხადი და 2500 ლარის გამოყოფა მოხდება ჩვენი სააგენტოს ხრიდან. ასევე შესაძლებელია შეიქმნას ჯგუფი, სამკაციანი ან ხუთკაციანი, სადაც უმრავლესობა იქნება სწორედ ჩემს მიერ ჩამოთვლილი ბენეფიციარები და გააკეთონ განაცხადი უკვე 5000 ლარზე. დაინტერესებულ პირებს განაცხადების წარდგენა იუსტიციის სახლის 11 საინფორმაციო ცენტრში შეუძლიათ. დასაშვებია როგორც პერსონალური, ასევე ჯგუფური განაცხადების შეტანა. დაფინანსება ერთ ჯგუფზე 5000 ლარში ადგენს. გარდა იუსტიციის სახლის 11 ფილიალისა, განაცხადების მიღება განსახლებისა და ტოლვილთა სამინისტროს ტერიტორიული ორგანოების საინფორმაციო ცენტრებშიც იწარმოებს. გრანტის მისაღებად განაცხადების წარდგენა 2017 წლის 31 მარტის ჩათვლით განხორციელდება. იუსტიციის სახლებში განაცხადების მიღების შესაძლებლობით ამ ადამიანებს უადვილდებათ, ასე თქვათ, და უფრო მეტად ხელმისაწვდომი ხდება ეს მომსახურება, რომელსაც გასცემს დევნილთა საარსებო წყარობით უზრუნველყოფის სააგენტო. კიდე აღსანიშნავია ის, რომ ამ განაცხადების მიღება შესაძლებელია იუსტიციის სახლის 11 ფილიალში, რეგიონებში, ასევე სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს საზოგადოებრივ ცენტრებში და ასევე აღსანიშნავია ის, რომ ჩვენი ეს ინფრასტრუქტურა არის შეზღუდული შესაძლებლობის პირებზე ადაპტირებული. შესაბამისად, ეს კიდე უფრო აადვილებს ამ მომსახურების მიღებას. რევაზ მუმლადის სახელობის მეშვიდე საჯარო სკოლა სტუმრად პარლამენტში. სკოლის წარჩინებული მოსწავლეები ზესტაფონის მაჟორიტარ დეპუტატ შალვა კიკნაველიძე შეხვდნენ და მათთვის საინტერესო კითხვებზე ამომწურავი პასუხები მიიღეს. ამის შემდეგ პარლამენტარმა საერთაშორისო და ეროვნულ ოლიმპიადებში წარმატებული მოსწავლეები სიგელებით დააჯილდოვა. ჩემი აზრით, ეს შეხვედრა კიდე უფრო გვახლოვებს ჩვენს მაჟორიტარ დეპუტატ შალვა კიკნაველიძესთან. შეხვედრა ნაყოფიერად ჩაიარა, ჩვენ დაუსვით კითხვები ბატონ შალვას და ამომწურავი პასუხები მივიღეთ. და ასევე მოხდა ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადაში გამარჯვებული ბავშვების დაჯილდოება. მე ძალიან კმაყოფილი ვარ და ვფიქრობ, რომ მსგავსი შეხვედრები მოტივაციას აძლევს ბავშვებს, რომ ყველა მეტი იმუშაონ, რადგან ეს შრომა ფასდება.
Мы передат первалад мовети сакартвелос парламентчи, а ещё ходит батон шавак итнавелице, сестафонис мажоритар депутат, чон таусит мас шекит хоби да ми вирадам умцурави пасухеби, ам шекит хоб тантак ауширабит, да ман кагуатсно тауси сама мавло гегмеби, сак маода карги гегмеби, якус мас дамяк опиери, да мы передат давджолтовти самокалако олимпиадаши царматабисатвис. Сакартвелос парламентчи цармодгенили ариан, Мечте саджарускорис измус авлеби, ромлебиц армат эбулиариан саиртешорисо олимпиадебши ту сагнобри олимпиадебши. Дирекциям гадацпойт аром, мамус авлебисту измоец экскурсиям, дайджилдовебина, амаши дагвехмарам зестапонис мажорит аридебутати батони шалвак икнавелидзе, тес орет миси дамсахуре баарис исром, чуэн смус авлебс эс эрти ламази дре моуцпойт. Минда мадлоба гадаухаду, мечте саджарускорис мас авлеблебс, орет Мати мухчау хрелиш роми шедегия исром, чуэни мус авлеби, гарголц армат эбэб сахцевен, саэрташорисо ту эрон сас авло олимпиадебши. Вандельдга нам дулат тауиц гари ихо, са интересо, китхуа пасухис режимши мдинаре обда шехуэдра чуэн депутаттан, нам дулат диди мадлоба. Дхавандельдгис твис, хуэла ам трис организаторс. Шалвак Игнавелидзем парламентчи мосавлета визити шияпаса да акценти зестапонели ахалгаздебис да момавали таобистуис актуалур сакитхебзе гаакета. Ძალიან საინტერესო და შინაარსობრივად დატვირთული შეხვედრა გაიმართა ზესტაფონის მეშვიდე საჯარო სკოლის მოსწავლეებთან. ვისაუბრეთ ყველა იმ პრობლემაზე, ყველა იმ გამოწვევაზე და აქტუალურ საკითხზე, რაც ზესტაფონისთვის და ახალგაზრდებისთვის მნიშვნელოვანია. Და მე ამაყივარო რომ ზესტაფონს ესეთი მომავალი თაობა ეზრდება. Мешвиде саджаро сколам парламенти гасул цалсац моинахула ориятас тексмети цилис марчи агнишнули сколис мецхрегласи саканум дебло органоши ганатлебиса да мецниереби сам министрос проектис, а ирчие профессия парглебши им копебода. Чеми сурвили кода, правици албат самих тая сурвили да, мартария цалиян шромат эватия, цалиян беус моит хос. Ада, ай, боломде онда дай харджуро, нормалури екими иго. Та стило, про максимуми гавак, ето чем ше ма шесадзлеблобис. Роца сурвили шромис моқареоба да шесадзлеблоба эртад формирдеба момовалзе гакетебули мотивация мистуисас рогурцеси мизна самартлебс. Стилобс кулис хмери екими иго ста рад шеидзлеба максималурад бевджир гаимарджо сицоцхлиспис брзолаши. Зими я вот опис гадачена, и ким сром, да, уджахи сарсарум, да, и седа. Ай, гамар джуэба, да, вот эбестан, да, пациент, иру, аргатарис, амазик, арги, и ким стуй сарапери, арарис. Дарц унде, дарц унде, булик, ай, то ай, мея се, вар, голошен, тхош, да, им гзнова зе укатеси, арапери, арарис. Ай, ру, пациент, иру, аргатарис. Так, ай, да, марц, хэ, прагатас, так, кахтеба, аргат, пациент, мокуэба, цалин, гар. Ам гузнобас ту титон ар гамоцадет верагихснит ра. 18 წელია კარდიოლოგი გულოჩუბინიძე კლინიკა ფერომედის კვალიფიციურ სამედიცინო პერსონალთან ერთად კარდიოლოგიური და თერაპიული პროფილის პაციენტების ჯანმრთელობის სადარაჯოზია. ინტენსიური თერაპიის პალატის ექიმს ძირითადად მძიმე ავადმყოფების გადარჩენისთვის უწევს ბრძოლა. Сиртулеების მიუხედავად არჩეული გზის ისტორიაში ახლა კიდევ უფრო დარწმუნებულია. Ამბობს რომ ამ მიმართულებით არაფერს არ შეცვლიდა. Да, хором китхота и ткота альба, таршев цвети, майнц, майнц эким викне боди, майнц кардиологи викне боди, да, на вице. Цали я гарги гидно баги, да, ай, шени пациенты рушек теба, что гетру и сру, ай, цирами, гада марчине голо экимо. Это, если гарги гидно баги, кучаш роми дихар, так цно бен, гезавме биян, асиату и се укве, шени пациенты бен. Да, и циру рамденс, Когда тахмаре без хелика уцее, танкарки. Гулочубинизи самуша от рис режими пациенты без контингенти на гамом динаре тауда узога в шромастам зрунелобас моит хоз, рад шеумчневели арависту сарчеба. Элак арги екиме бемара, майнц гулостан гансаку траулат миндахоме мосла, и митору цалиян урадгебеяни, цалиян урадгебеяни, цалиян арги кади. Клиника Перометчи Гулочубинидзе ахасиятебен როგორც გამორჩეულ პროფესიონალ კარდიოლოგს, რომელიც პაციენტების გამოჯანმრთელებას თავდადებული მუშაობის ხარჯზე ახერხებს.
მისი პროფესიული ალღო და საქმისადმი გულისხმიერი დამოკიდებულება თანამშრომლებისთვის გადამდებია. მარის ძალიან პასუხისმგებლობიანი პიროვნება, თავდადებული ავადმყოფისთვის ერთგული და შეიძლება ვთქვათ, რომ თითოეულ ავადმყოფს საღიქვამს როგორც თავის საკუთარი ოჯახის წევრს და მისთვის ეს არ არის უბრალოდ ექიმური პრაქტიკა, ეს არის ადამიანის სიცოცხლისთვის ბრძოლა. ძალიან კარგი თვისება აქვს ერთი ის, რომ არ არის თავის თავში ჩაკეტილი. ყოველთვის როცა რაღაცა ეჭვება, აბსოლუტურად შეთანხმებულად შეკითხვა იქნება, რჩევის აღება იქნება, პაციენტთან ურთიერთობა, ახალი განხილულიც რო ყავდეს, თქვათ, მძიმე ავადმყოფი, თუ რაღაც მას ეჭვება, ყოველთვის მოდის, მეკითხება, ვსჯელობთ ერთად. ეს ძალიან კარგი თვისებაა საერთოდ ადამიანისთვის და მით უმეტეს ექიმისათვის. უცად მოწესრიგებული, ყურადღებიანი, ზრუნველი ყველა ავადმყოფს და საუცხოო ექიმი, აი მის თვალს რო არაფერი არ გამოეპარება პაციენტთან დაკავშირებით. ძალიან თბილი და ყველა პაციენტი ახასიათებს ძალიან დაინახვენ გულ ექიმად, თქვენი ჭირიმეთ, თქვენ განაცვალეთ, სულ ასე მიმართავს ყველა. რა შეიძლება კარგი ექიმი იყოს, აი მე ყველაფერი კარგი მემატება გულ ექიმზე რომ თქვა. გულო ჩუბენიძის ვაჟი მეშვიდე საჯარო სკოლის მოსწავლეა, მეუღლე კი მალხაზ ჭანტურიძე ფერომეტში ქირურგად მუშაობს. წყვილმა ერთმანეთი კლინიკაში გაიცნო, მას შემდეგ პირად პასუხისმგებლობასა და დაკისრებული მოვალეობისადმი დამოკიდებულებას ერთნაირად იზიარებენ, როგორც ოჯახის, ასევე პროფესიული საქმიანობის მიმართ. ეს კი ჯამში მათგან ენერგიისა და ცოდნის მაქსიმუმს ითხოვს.